პრესიდან ვიცით, ვინ არიან. Რომ სალომია ზურაბიშვილი, ბაქრაძეა, ვაშაძეა, უსუფაშვილი და ასე შემდეგ. Რაც თავი მახსოვს იქითა საუკუნიდან აქეთა საუკუნემდე, ყოველ შემთხვევაში მე სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენელი იმარჯვებს ხოლმე. Გინდა არ გინდა, განაიმიტო რომ ვიღაცა გვაძალებს. ეს ესეა. სახელმწიფო ვისაც დაუჭერს მხარს, ვალდებული ხარ. Мне гони халхи თავისნებას სურს გამოხატავს, ასე რომ დაძალება და რამე, მე პედაგოგი ვარ, აი ჩემთვის არავის არ უთქე გინდა თუ არა მთავრობის წარმომადგენელს ან ვიღაცას მიეცი ხმა. ყველა თავის საჩვენებს გააკეთებს ზალდატანების გარეშე. ბაქრაძემ ჩემი აზრით. იზა ისეთი კარგი პროგრამები აქვს, რომ მაგრო მართლა განახორციელოსაც ხალხს ეშველება, გლეხკაცსაც ეშველება და სახელმწიფოსაც და ალბათ რავიც ყველაფერ, მაგრამ ნახოთ რამდენად შეასრულებენ თავიანთ დანაპირებს შევხედავთ არჩევნების შემდეგ. დავით ბაქრაძესაც ვიცი, ვაშაძისაც ვიცი, სალომე ზურაბიშვილის ისტორიას ვიცი, პირადად მე და სულ ყველასგან, რა ვიცი, მე კარგს ვლოდები სამივე კანდიდატის. პირადად ჩემს როგორც გლეხი და სოფლში მოცხოვრებელი. მე მოხარული ვიქნები, გინდა ერთი გავიდეს, გინდა მეორე, გინდა მთავარია დაასტაბილურონ ქვეყანად, მშვიდობა ჩამოაყალიბონ, შეთანხმდნენ ერთმანეთში, ნუ ექნებათ პოლიტიკური კენკლაობა ერთმანეთში და ხალხს მიხედონ ეგარი რა. თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილი, დავით ბაქრაძე, გრიგოლ ვაშაძე, ყველა კარგი არის რა. ყველას წარმატებას ვუსურებ. ჩვენ სოფლისთვის რა ყველა ბევრი გააკეთა, ერთმაც, მეორემაც, მესამემაც. აუ ძაა ყველა კანდიდატი ახლა არც ვიცნობ და თუ მოიტანე და წავიკითხავ, კაი იქნება რომ გავიგო ვინ რას აპირებს თავისი პრეზიდენტობის შემთხვევაში. ძალიან დიდი ინფორმირებულობა არ აქვს მაინც და მაინც. რა ვიცი ახლა მე ვერაფერს გეტყვით, უფრო მეტი უპირატესობა აქვს, მაგრამ ისე მოდიან კანდიდატები. ადგილობრივები ისედაც მოდიან სოფლის პრობლემებს ისედაც კითხულობენ და სხვა კანდიდატები ახლა იმდენად ხშირად არ მოდიან. ვისი ცნობთ და ვის პროგრამას ცნობთ, აბა? პროგრამას ახლა თითქმის ყველა კანდიდატის პროგრამას ვიცნობთ ზოგადად. ძირითადად ოცნების მართველი პარტიის. ყველას ვიცნობ იმაში ტელევიზიიდან. ისე პირადად არ ვიცნობ ვიცნობ. აი პირადად რო ვიცნობდი ტიშალონ ნატელაშვილი ხელჩამორთი აქ რომ მოსულა ადრე. ეხო ყოველთვის კენჩი ხრეს.